ჰოტელ ვილა რეზიდენტში ვინაცვლებთ, როგორია კულინარიის გემოვნებიანი სამყაროდან სტუმარმა სპინძლობის ბიზნესში წარმატება, ბლოგის უამრავი გამომწერი და ამ ყველაფრის სულის ჩამდგმელი ლიკა მეგუთნიშვილი. როგორ იყო გზა წარმატებამდე და განვითარების მომდევნო ეტაპები ნარატივით? ლიკა მეგუთნიშვილი, ჰოტელ ვილა წინანდალის დამფუძნებელი, კულინარიული ბლოგის ავტორი, სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. დღეს პირველად ხართ ჩვენთან, ლიკა, ძალიან მახარებს ის, რომ ქალების ნარატივში ერთიანდებით და ძალიან ბევრ საომავლო განვითარებასაც ველოდებით თქვენგან. უკვე უნდა დავიპიროთ ამბავი, რომ ხშირად იქნებით ჩვენი რესპონდენტი. თავს როგორ გრძნობთ პირველ რიგში ჩვენთან? ძალიან კარგად, მოგესალმებით და მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა, რომ მომიწვიეთ. ძალიან ბევრი საინტერესო რამ ვილა წინანდალში, თუმცა მანამდე პროფესიული არჩევანი სულ სხვა მიმართულებით ნაწილდება, ხო? ეს არის ფსიქოლოგია და ეს არის ჟურნალისტიკა. იმუშავეთ თქვენი პროფესიით? თავდაპირველად კი ვსწავლობდი ფსიქოლოგიაზე, დავამთავრე რა თქმა უნდა, თუმცა მეორე კურსიდან მივხვდი, რომ ცოტა სხვა მიმართულებით მინდოდა წასვლა და დავიწყე ჟურნალისტად მუშაობა. დაახლოებით ჯამში, რა ვთქვა, 7 წლის განმავლობაში ვიმუშავე ამ სფეროში. ოღონდ საკმაოდ დიდი გამოცდილებით. დიახ, როგორც ნიუსზე, ასევე გადაცემაზე მქონდა მუშაობის გამოცდილება. რა სახის გადაცემა მიყავდათ? რუსთავი ორზე ვიყავი ცოტა ხნის წინ გადაცემას ხო შუა დღეში. ჩემი პატარა ასე ვთქვათ, რუბრიკის მსგავსი მქონდა კულინარიული კუთხით და მოგზაურობდი საქართველოს მასშტაბით. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოცდილება, რომელიც უკვე გადაინაწილდა მთლიანად ბლოგში, სადაც უამრავი გამომწერი ყავთ და რა თქმა უნდა გადანაწილდა ჰოტელ ვილა წინანდალის ძალიან ბევრ მიმართულებაში. დავიწყოთ სულ თავიდან, ვილა წინანდალი როგორ გაჩნდა ამ ბიზნესის იდეა ლიკა და როგორ იქცა უკვე სურვილები რეალობად? თავდაპირველად, როდესაც წამოვედის პირველი სამსახურიდან, სადაც მუშაობდი ნიუსზე და ძალიან რთული იყო ნამდვილად შემეწყო ოჯახი და სამსახური ერთმანეთისთვის, თან რაღაც სხვა პრობლემებიც იყო, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მაქსიმალურად ჩემი თავისთვის და ბავშვისთვის დამეთმო ეს დრო. დავიწყე ფიქრი, რა უნდა გამეკეთებინა. საბედნიეროდ მქონდა საშუალება, რომ წინანდალში გვაქვს სახლი, ჩემი ბებია პაპის დროინდელი, სადაც გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა საოჯახო ტიპის სასტუმრო. და ასე ძალიან ლამაზი კი გამოვიდა, ახლა კადრებს ვაკურდებით და ძალიან ლამაზი დეტალებია. კი, ამ დეტალებზე მუშაობდი თავად? თითქმის ყველაფერი გვაქვს ჩვენი ხელით, მე და ჩემს ოჯახს გაკეთებული, დაწყებული ალბათ რემონტიდან, დამთავრებული ეზოს მოწყობით, აბსოლუტურად ყველაფერი არის ჩვენი გაკეთებული. ფერთა გამოც თავად შეერჩიეთ? დიახ. ძალიან კარგია, ძალიან ლამაზი და კომფორტული გარემოა, რაც მთავარია, თუმცა და იყო ის პირველადი ინვესტიცია, რომელიც საოჯახო სასტუმროსთვის განახორციელეთ. ძალიან მცირე იყო ეს ინვესტიცია, დაახლოებით იყო 60000 ლარი. ხო? და კარგი მაგალითია, მამოტივირებელი. და როგორც გითხარით, მართლა ჩვენი ხელით გავაკეთეთ ძალიან ბევრი რამე, რომ თანხა დაგვეზავა. რა შეიძლება მინიმალური ხარჯები უნდა გქონოდა, მაქსიმალური შედეგი, რა თქმა უნდა. და აი ამ 60000 ლარით, სესხით, სამწუხაროდ დავიწყეთ ბიზნესის დაწყება, ასე ვთქვათ. ოჯახის რამდენი წევრი იყო თავად ჩართული პროცესებში? ალბათ ყველა, დაახლოებით 5-6 ადამიანი და შენ მეტიც თუ არ წაიღო ამან. დაახლოებით 2 თვეში უკვე სასტუმრო გავხსენით. სუპერ ძალებით ყოფილხართ ოჯახის წევრები. დაკომპლექტებული, გამართლა თუ არა სურვილებმა დღეს დღევანდელი გადმოსახედი? გამართლა, საბედნიეროდ არ ვიცით მოლოდინები, რაც მქონდა იმის შეიძლება ითქვას, რომ 50%-ით მეტი შევწელით, დღესაც ვითარდებით, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი რამ გვაქვს კიდე გასაკეთებელი, თუმცა ამ ეტაპზე რა მოლოდინიც მქონდა, ის აბსოლუტურად ნამდვილად გამართლებულია. რამდენ სტუმარს იღებთ დღეში? ჩვენ პატარა სასტუმრო ვართ, ასე ვთქვათ, 7 ნომერი გვაქვს. გვაქვს როგორც 2-ადგილიანი, ისე 3-ადგილიანი ნომრები. საშუალოდ 15-20 პერსონამდე ვიღებთ თავისუფლად. აქტიურობს მომხმარებელი?
საკმაოდ, როგორც უცხოელი ტურისტი, ასევე ქართველი და ძალიან მიხარია, სხვათა შორის, რომ ქართულ ბაზარზე საკმაოდ ისეთ საინტერესო ადგილია. როგორ გააკეთეთ ეს კამპანია, იმიტომ რომ მოკლე დროში უკვე სახელი გაითქვით მარტივად? სოციალური ქსელით. ზუსტად ამ ყველაფერს მოყვა ის, რომ გამეკეთებინა ჩემი ბლოგი, სადაც გავაცნობდი ხალხს ჩემ თავს, თან მოგეხსენებათ ჟურნალისტიკიდან წასვლა ცოტა ისეთი თემა, ანუ მუდმივად გინდა რომ მაინც იყო ყურადღების ცენტრში. ამიტომ გადავწყვიტე ზუსტად ამ ბლოგის გაკეთებაც და ეს იყო მიზანი ზუსტად, რომ ჩემი სასტუმრო რეკლამა გამეკეთებინა ზუსტად ამ ბლოგით. გამომივიდა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი გამომწერი მყავს და ძალიან ბევრი უკვე ნამყოფია ჩვენ სასტუმროში. ჩვენ არ ვართ ნამყოფები და აუცილებლად უნდა გესტუმროთ. მეუდებით, აუცილებლად. ვიცით რომ ძალიან კარგი კულინარი ხართ. ლიკა, რა ხიბლავთ ყველაზე მეტად ტურისტებს წინანდალში და რა თავად თუ ერთვებიან საინტერესოა ამ პროცესებში სტუმრები, იმიტომ რომ უცხო სტუმრებს გულისხმობ ახლა არის ეგზოტიკური მიმართულებები, ცხადია გათვალისწინებული. დიახ, დავიწყებ იმით, რომ ძირითადად ჩვენთან მოსულ ტურისტს ხიბლავს ის, რომ ძალიან ბუნებრივი გარემო გვაქვს და ამ ბუნებრივ გარემოში გვაქვს ასევე ქართული კერძები და გონი ძალიან გემრიელი, იმიტომ რომ ასე ამბობენ, ლიკა. არ ვიცი, მე არ დამიგემოვნებია, მაგრამ ასე ამბობენ. ძალიან მოწონთ, კი, ჩვენთან სტუმრობა როგორც გარემოს გამო, იმიტომ რომ ძალიან სიმშვიდია, მართლა ბუნება გარშემოსულ და გვაქვს სასწაული კავკასიონის ხედი, რაც გამოგვარჩევს წინანდალში ამით. ხედავ თამარაჩოლა ხედავს. და ასევე კერძები, რითიც ნამდვილად აღფრთოვანებული არიან ყოველ ჯერს. ყოველთვის ვცდილობთ რომ ყოველფერში თავად ჩაერთონ, გვაქვს მასტერ კლასები, გვაქვს ჩვენი ვენახი ასევე და ღვინის დაწურვის პროცესში იღებენ მონაწილეობას რთველის პერიოდში დაკლეფის დროს და ძალიან მოწონთ ეს ყოველფერი. რამდენი ხანია რაც ჰოთელ ვილა წინანდალი არსებობს? მეოთხე წელია, მეოთხე სეზონია წელს რაც მასპინძლობ, თუმცა აქედან ორი წელი პანდემიის გამო მოგეხსენებათ პრაქტიკულად გაჩერებულები ვიყავით. როგორ გადალახეთ ეს რთული გამოწვევა? არ ვიცი, მგონი მარტივად. ხანდახან ვამბობ, რომ ცხოვრებაში ძალიან ბევრ რამეში მიმართლებს თქო და აი აქაც რაღაცა კუთხით ძალიან ბევრ რამეში გამიმართლა. მაინც შევძელით, რომ სესხის რაღაცა ნაწილი გადაგვეხათ და ამაში ოჯახის წევრები მეხმარებოდნენ, რა თქმა უნდა, სასტუმროც თავის თავს ინახავდა ასე თუ ისე და მაინც გამოვედით მოკლედ ამ ძიმე პერიოდიდან. დღეს რომ გადაცემა გაგეკეთებინათ, რა თემაზე გააკეთებით გადაცემას? არ ვიცი, ალბათ ისევ ვიმოგზაურებდი საქართველოს მასშტაბით და კულინარიას უფრო სიღრმისეულად შევეხებოდი, უფრო დავიწყებულ ძველ კერძებს ნახავდი. ხავდი მთაში ხალხს, როგორ ცხოვრობენ, ეს ყველაფერი ძალიან მაინტერესებს და დავანახებდი ქართველ ხალხსაც, როგორ ცხოვრობს მთაში ხალხი თავისი მინიმალური შესაძლებლობებით. დამთავარი აღმოჩენა გინდათ გააკეთოთ საქართველოში? ალბათ კულინარიული მიმართულებით. ალბათ, კი. ექსპედიციებს გააკეთეთ? კი. ველოდებით ამ სიახლეს აუცილებლად უახლოეს მომავალში კვლავ ქალების ნარატივში სატირაჟირებლად და ამის პირობა უნდა დავიტოვო, რომ რა თქმა უნდა ექსკლუზივი იქნება. აქ შეიძლება რომ დაუბრუნდეთ თქვენს პროფესიას, ჟურნალისტიკას? ჟურნალისტიკას ძალიან ცოტა ხანია წამოვედი ჟურნალისტიკიდან. ჯერ არ ფიქრობ ამაზე. ამ ეტაპზე არ მაქვს ეს ფიქრები, იმიტომ რომ უფრო სასტუმროს მიმართულებით ფიქრობ, რომ უფრო მეტად განვითარდეთ. ძალიან ბევრი რამის დამატება გვინდა და მგონია რომ უფრო ამ კუთხით ვარ ამ ეტაპზე. მიზან დასახული, რომ გამომივიდეს ყველაფერი მაქსიმალურად ისე როგორც მინდა რომ იყოს. რა გინდათ რომ იყოს სასტუმროს ფაქტებში? სასტუმროს ამბებში მინდა რომ იყოს პირველ რიგში კოტეჯები მინდა რომ გავაკეთო. ძალიან საინტერესოა ჩემი აბსოლუტურად ყველა მომხმარებლისთვის, ვინც რეკავს ძირითადად მოთხოვნა ძალიან დიდია რომ აინტერესებთ გვაქვს თუ არა კოტეჯი. ტერიტორია არის კოტეჯებისთვის? საკმაოდ დიდი ტერიტორია გვაქვს და ვფიქრობ, რომ კოტეჯებსაც, აუსსაც თავისუფლად დაიტევს. თან ძალიან ისეთი ხედი გვაქვს არაჩვეულებრივი და ვენახის ფონზე აუზი და კავკასიონის ხედი, მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება. თავად თქვენთვის რა არის განტვირთვა სამუშაო გადატვირთულ გრაფიკში? დარწმუნებული ვარ ახლა, გარემო რა თქმა უნდა განტვირთველია თქვენთან, თუმცა მაინც როგორც ხელმძღვანელი ხართ კონცენტრირებული და სკრუპულოზურად უყურებთ პროცესებს. რა არის ამ დროს თქვენთვის განტვირთვა ლოკაციაზე? ლოკაციაზე ამ დროს ჩემთვის განტვირთვა არის ის, რომ დავდივარ ძირითადად ჩვენ სეზონში. უზარმაზარი ეზო გვაქვს, სადაც არ ვიცი უამრავი სახეობის ჩიტია.
არ ეჩვეულებრივი ჟღერადობის, ყოველდილით ვიღვიძებთ ამ ხმაზე და ძალიან სიამოვნებს ჩემს ეზოში გავლა ბავშვებთან ერთად, ძალიან სასიამოვნოა და თან ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი რელაქსაცია. ვენახი ახსენეთ, ლიკა. ვენახის მოულაში ციხებთ მონაწილეობას? მე ვერ სამწუხაროდ არ ვიცი, თუმცა რაღაც პერიოდი ვფიქრობდი, რომ არა მოულაში, არამედ ღვინის ტექნოლოგიაშიც მეცადა ბედი, თუმცა ჯერჯერობით მინდოდა, რომ თავად დამეყენებინა ღვინო. ჯერჯერობით ამის ჯერჯერობით ნუ სურვილი არის, თუმცა ჯერჯერობით ან პრაქტიკაში არ გამიკეთებია, წელს ნახოთ რა იქნება. ყველაფერი თქვენს ხელთაა, რა თქმა უნდა. მომავალიც გვპირდება იმ გამარჯვებებს და იმ წინსვლას, რომელიც უკვე სახეზე გვაქვს სხვადასხვა პროფესიული მიგნებით, რა თქმა უნდა, და იმ შედეგით, რომელსაც დღეს ქალების ნარატივი თვითვლით და ველოდებით სამომავლო განვითარებას კვლავ ქალების ნარატივის არეალში დასატირეჟებლად და რა თქმა უნდა საამაყოთ. უღმერთს მადლობა ლიკა მოგზანებისთვის. ლიკა მეგუთნიშვილი, ჰოთელ ვილა წინანდალის დამფუძნებელი, ასევე ჟურნალისტი, ფსიქოლოგი, ძალიან ბევრი რეგალიური ჩამონათვალი აქვს და კულინარიული ბლოგის ავტორიც, რომელსაც უამრავი გამომწერი ყავს. მის კულინარიულ არჩეულებრივ შედევრს აუცილებლად დავაგემოვნებთ, ამის პირობაც დავიტოვეთ.